შემდეგ ჰეშთეგის ფარგლებში მიმოვიხილავთ საქართველოს არსებულ პოლიტიკურ ვითარებასა და ქვეყნის ნაბიჯებს კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. 13 ივლისს ცნობილი გახდა, რომ ევროკომისია საქართველოდან 12 პუნქტის შესრულებას 2023 წლის ბოლოს შეაფასებს. რას ნიშნავს მსგავსი ცვლილება და რას ემსახურება პირობების შესრულების ერთი წლის ვადით გახანგძლივდა ბიძინა ლებანიძე საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი შემოგვერთდება და უფრო ცვლად მიმოვიხილავთ თემას. ბიძინა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, ბიძინა, კიდევ ერთხელ, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ამ თემის წარდგენა, ვთქვით, რომ შეფასება გადაიწევს უკვე 2022 წლის ბოლოს ნაცვლად, უკვე 2023 წელში გადავიდა. ეს პროცესი საინტერესოა, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს, რამ გამოიწვია გადავადება და ამ პროცესის გახანგძლივდა რით არის განპირობებული? ჩემი აზრით, ეს არ არის ნამდვილად ტრაგედია, 6 თვით თუ 1 წლით პროცესის შეფასების პროცესის გადაწევა. მე გუშინაც ჰქონდა შეხვედრა გერმანიაში არგილობრივ დეპუტატებთან და მანდაც აღნიშნეს, რომ მათ შორის ანუ სხვა ადრინდელი გამოცდილების გათვალისწინებით საქართველომდე სხვა ქვეყნებსაც ჰქონიათ ასეთი პროცესი, თქვათ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე მიანიჭეს პოტენციური კანდიდატის სტატუსი პირობიტობის დათქმით. ამას შეიძლება გარკვეული ვადა შემდეგ ამ პირობების შესასრულებლად და 6 თვეში ამის შესრულება ანუ იყო პრაგმატიკულად შეუძლებელი, ამიტომ 1 წლით ამის გადაწევა იყო ისეთი პრაგმატული ნაბიჯი ევროკომისიის მხრიდან, რომ და ევროპული საბჭოს მხრიდან, რომ თქვათ, მისცენ მეტი საშუალება და მეტი დრო საქართველოს პოლიტიკურ სპექტრს, მის ხელისუფლებას, რომ შეასრულოს ეს 12 პუნქტი. აქ პროცედურული რისკები ალბათ ნაკლებია ჩემი აზრით. ანუ თუ საქართველოს შეასრულებს ამ პუნქტებს, ის ჩაულებრივად შემდეგ მიიღებს კანდიდატის სტატუსს, რადგან ერთხელ პროცესი დაიძრა და ხდება ამის ფორმალური ასევე მონიტორინგი. პროცედურულად გაჯანჯლება აქ ალბათ არ მოხდება. აქ მთავარი რისკები არის უფრო პოლიტიკური რისკები. ზოგადად მოგეხსენებათ, გაფართოება არის ძალიან პოლიტიკური, პოლიტიზირებული პროცესი თვითონ ევროკავშირის შიგნით და არის მთელი რიგი ქვეყნები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ან ეწინააღმდეგებოდნენ გაფართოებას, მათ შორის წამყვანი ქვეყნებიც, როგორიც არის საფრანგეთი. და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვა გაფართოება იყო გაყინული მათ შორის თქვა ბალკანეთის რეგიონში, მაგრამ ეს პროცესი და რუსეთის შეჭრა უკრაინაში ხომ გეოპოლიტიკურმა რკევებმა რაც მოხდა. ამიტომ საქართველოს დიდი ხნით ჩამოშორება თქვა უკრაინისგან და მოლდოვისგან ეს შეიძლება იყოს მთავარი პოლიტიკური რისკი საქართველოსთვის, იმიტომ რომ უკრაინას სწორედ ამასთან დაკავშირებით, ხაი ამასთან დაკავშირებით ქსურს დაზუსტება, ჩვენ აუცილებლად კითხავთ პროცედურული ასე ვთქვათ ნაბიჯების შესახებ, თუმცა როგორ შეიცვალა, თქვენ აღნიშნეთ, უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ვითარება შეიცვალა, მანამდე საქართველოს მუდმივად განიხილებოდა ერთგვარად პოზიტიური პარტნიორული მოდელი იყო, რასაც ეწოდება ასოცირებული ტრიო, თუმცა საქართველოს ახლა ხშირად განიხილავენ არა უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად, არამედ ხშირად ბოსნია ჰერცეგოვინასთან ერთად. საინტერესოა ამ ხრივ თუ არის რეალურად ცვლილება, სად და როგორ ხედავენ ახლა საქართველოს ვისთან ერთად? დიახ, ეს არის სწორედ საქართველოსთვის მთავარი პოლიტიკური რისკი, რასაც ვამბობდი, რომ არ მოხდეს საქართველოს ასოცირება პრობლემურ ქვეყნებთან, როგორიც არის ბოსნია და ჰერცეგოვინა, როგორიც არის კოსოვო. კოსოვო ქვეყნად არ არის აღებული ბოლომდე, მაგრამ სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი. დღეს საქართველოს თქვა გაჭედილი არის ამ ორ ჯგუფს შორის, ერთის მხრივ უკრაინა და მოლდოვა და ასოცირებული ტრიო, რომელსაც უბრალოდ რომ დაგავეკუთვნებოდით თქვა ევროკავშირის ინტეგრაციის კუთხით, და მეორე მხრივ ჩვენ დღეს ვართ ასე ვთქვათ პოტენციური კანდიდატი ქვეყანა, ისეთი როგორც არის ბოსნია ჰერცეგოვინა და ასევე ბალკანეთის სხვა ქვეყნები და მათთან ერთადაც მოგიხსენიებთ, ხომ? ანუ დიდხანს ამ ქვეყნების, ანუ მეორე ქვეყნების ჯგუფთან მიკედლება საქართველოსთვის იქნება ძალიან სარისკო, იმიტომ რომ ესენი არიან ძალიან არასტაბილური ქვეყნები, მათ გარდა დემოკრატიული პრობლემების აქვთ სახელმწიფოებრივი პრობლემებიც, რეალურად შეუმდგარი სახელმწიფოა ნახევრად ბოსნია ჰერცეგოვინა და კოსოვოს კიდევ უარეს პრობლემები აქვს და ისინი ძალიან დიდხანს მოუნდებიან კიდევ გაწევრიანებას და მათ შორის კანდიდატის სტატუსის მიღებასაც, ოღონდ ბოსნიაში პროცესი 2016 წელს დაიწყო და დღემდე მიმდინარეობს. ამიტომ დიდი ხნით ამ მეორე ჯგუფის ქვეყნებთან მიკედლება არ იქნება საქართველოსთვის კარგი და უნდა ეცადოს ყველაფერს საქართველოს პოლიტიკური სპექტრი, ხელისუფლება, რომ რაც შეიძლება მალე დაუბრუნდნენ
უკრაინას და მოლდოვას ტანდემს, რომლებსაც ექნებათ ყოველსა უკრაინას ექნებათ ნაკლები პოლიტიკური წინაღობა შემდგომი პროცესის გზაზე. ეს არ ნიშნავს, რომ უკრაინას თქვათ რაღაც სასათბურე პირობებს შეუქმნიან, ეს ასე არ არის და უკრაინას მოუწევს ყველა იმ კრიტერიუმის შესრულება და ყველა იმ თქვათ თავის დახურვა, რაც არის საჭირო გაფართოებისთვის. მაგრამ აი ამ გეოპოლიტიკური მიზეზების გამო მას არ შეხვდება თქვათ ბევრი პოლიტიკური წინააღმდეგობა გაფართოებისადმი სკეპტიკურად განწყობილი ქვეყნებისგან, როგორიცაა საფრანგეთი, ჰოლანდია და ასე შემდეგ. ამიტომ საქართველოს აუცილებელია, რომ ის იდენტიფიცირდებოდეს უკრაინასთან და მოლდოვასთან და არა თქვათ ბოსნიასთან, კოსოვოსთან და სხვა ქვეყნებთან. და სწორედ ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ და ზოგადად პოლიტიკურ ასპექტებმა, თუნდაც წელიწად ნახევრის შემდეგ, რომ დაუბრუნდეს ასოცირებული ტრიოს ფორმატს გაფართოების კონტექსტში. შეხ ბიძინა, დაუბრუნდეს თქვენ ბძანეთ იმ ძირითად 12 პუნქტს, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს ამ მიზნის მისაღწევად და გავრცელდა ინფორმაცია სამოქალაქო საზოგადოება რამდენიმე დღის წინ გეგმაც კი შეიმუშავა, სადაც ისინი ხაზს უსვამენ, რომ სხვა დანარჩენი 11 პრიორიტეტის წარმატებით განხორციელება თავისთავად შეამცირებს ოლიგარქიულ ზეგავლენას, რომელსაც ასევე კარლ ჰარცერიც დაეთანხმა. საინტერესოა, თქვენ საუბრის დასაწყისში თქვით, რომ ეს ნახევარი წელი ფაქტობრივად ძალიან მცირე იქნებოდა, მცირე დრო იქნებოდა ამ მიზნების მისაღწევად. წელიწად ნახევარი გვაქვს. საინტერესოა ამ პერიოდში ერთ-ერთი მთავარი პრობლემის პოლარიზაციის დაძლევა თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ამდენ საკმარისი დროა ამ საერთო ეროვნული კონსენსუსისთვის და როგორ წარმოგიდგენიათ ამ კუთხით თითოეული პუნქტის შესრულება აი ამ წელიწად ნახევრიან ვადაში? შესრულებადია, რა თქმა უნდა, თუმცა ეს დამოკიდებულია პოლიტიკურ ნებაზე, პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლების და, რაც შეეხება პოლარიზაციის პუნქტს, ასევე, რა თქმა უნდა, ოპოზიციის. ზოგადად, პოლარიზაციის პუნქტი ალბათ უფრო ეფუძნება შარლ მიშელის შეუსრულებელ დოკუმენტს და ისიც ამ პათოსით იყო გაშენქილი. და ამიტომ აღნიშნავენ სწორედ, რომ საქართველოს პრობლემა არ არის მხოლოდ ხელისუფლება, კი ხელისუფლებას მეტი პასუხისგებლობა მოეთხოვება იმის გამო, რომ მათ მეტი ზეგავლენის შესაძლებლობა აქვს, მაგრამ ასევე ოპოზიციამაც უნდა შეასრულოს თავისი წილი დავალება განსაკუთრებით პოლარიზაციის საკითხში. ტექნიკურად ეს შესრულებადი საკითხია, თუმცა ისე უბრუნდებით პოლიტიკურ საკითხს, რამდენად გამოიჩენენ ორივე მხარე, რამდენად გამოიჩენს ორივე მხარე ამის პოლიტიკურ ნებას. რაც შეეხება ხო დეოლიგარქიზაციას, ახსენეთ, ამ შეფასებას მე აბსოლუტურად ვეთანხმები. ზოგადად ტვიტერ უკავშირში კიდევაც იყო დებატები ამის შესახებ, არამარტო საქართველოს კონტექსტში, არამედ ასევე სხვა შემთხვევებში. ან დეოლიგარქიზაცია, ასე ვთქვათ, საკმაოდ აბსტრაქტული ცნებაა და ისიც სუბიექტური ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა, თუმცა დანარჩენი 10 თუ 11 პუნქტი თუ შესრულდება, ოლიგარქიის პრობლემა ავტომატურად მოიხსნება ან მინიმუმ დავა მინიმუმამდე, ხო? ანუ ოლიგარქიის პრობლემა, ასე ვთქვათ, აქვთ ისეთ ქვეყნებს, რომლებსაც არ აქვთ სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც ქვეყანა ემსახურება ოლიგარქს, მაგრამ შენ შექმნის სამართლებრივი სახელმწიფო, იქ იქნება ოლიგარქი ჩადგება, ვთქვათ, ქვეყნის ინტერესებში მისდანების მიუხედავად. და სწორედ ამიტომ აი დანარჩენი 10 პუნქტი თუ დააკვირდებით, რამდენიმე კონკრეტულად ეხება სასამართლო სფეროს და ირიბად თქმის ყველა პუნქტი ეხება სასამართლო სფეროს. ამის შემდეგ სასამართლო სფეროს რეფორმა არის აბსოლუტურად ფუნდამენტური საქართველოს ევროკავშირთან დასაახლებლად და ასევე ოლიგარქიის პრობლემის მოსახსნელად. ბიძინა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე პოლიტიკურ კლასში მიმდინარე პროცესების შესახებ, კონკრეტულად კი რა ხდება მართლო პარტიაში ბოლო დღეების განმავლობაში. 28 ივნისს ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნება დატოვეს უმრავლესობის წარმომადგენელმა სამმა დეპუტატმა, მოგვიანებით მათ უკვე რეგიონის საკრებულოს წევრებით შეუერთდნენ. მთავარი მიზეზი, რასაც ისინი ახსენებენ, ეს არის მეძე ლაპარაკის სურვილით ტოვებენ პარტიას. კონკრეტულად თქვენ რას უკავშირებთ ყოველივეს ერთგვარად, რომ მიმოვიხილოთ წამოსვლის შემდეგ გაკეთებული თუ გავრცელებული განცხადებები, რა იკითხება მათ საჯარო განცხადებებში ბოლო დღეების განმავლობაში? Ну, это ставит негативный процессиан небесмери сахис антидасаулури да прорусული наративит гашвентили политикури субъектების ჩამყალიბება, ეს რაღაცასაც ვაკვირდებით დღეს. არ ვიცი რა არის ამის კონკრეტული პრაგმატული მიზანი ან პრაგმატული გათვლა ხელისუფლებისგან. შესაძლოა ეს იყოს თქვა რაღაც სატელიტი პარტიის შექმნა, რომელიც იმუშავებს
ანტიდასავლურად განწყობილ სოციალურ კონსერვატიულ ნაწილზე ქართული ელექტორატისა, რომელიც თქვა გარკვეულწესების გამო განუდგა ქართულოსნებას, რომელიც ირჩევს, არ ვიცი, ალპინფოს და სხვა ультраმაჯონე ჯგუფებს, და შესაძლოა შემდეგ დაჭიდეს ქართულოსნებას სხვა დარჩენების შემდეგ კოალიციის შექმნა. თქვა იგივე ალპინფოსთან უფრო გაჭირდება თქვა მსგავს კოალიციის შექმნა, ის უფრო მეტად იყურებს, მაგრამ თქვა მსგავსი ანტიდასავლური ნარატივით გაშენთილ პარტიასთან, რომელიც ყოფილი ოცნების წევრებით იქნება დაკომპლექტებული, უფრო ადვილი იქნება თქვა სამთავრობო კოალიციის შექმნა. Ну, ყველაზე ისეთი პესიმისტური სცენარი იქნება, ყველაზე პესიმისტური გაცვლა რაც შეიძლება იყოს, რომ ისინი ამზადებენ რაღაც ანტიდასავლურ ნარატივს, იმის გამო რომ თქვა ფორმალურად არ ვიცი, უარი თქვან საქართველოს პროდასავლურ კურსზე, მაგრამ ეს პრაგმატულადაც ღირებულებებს რომ შევეშოთ, პრაგმატულადაც ძალიან ძალიან დიდი სარისკო ნაბიჯი იქნება თავობის მხრიდან. შეიძლება დიდ პოლიტიკურ ქაოსში გადაიზარდოს, ამიტომ ჩემი აზრით პრაგმატულადაც ეს არ უნდა აწყობდეს ქართულ ოცნებას, თქვა ფორმალურად პროდასავლურ კურსზე უარის თქმა აი ასეთი გზით. დიახ, ბიძინა, ბოლო შეკითხვით გადმოვალთ თქვენთან. ჩვენ ვაკურდებით პროცესებს, ვაკურდებით განცხადებებს, რაც კეთდება ხელისუფლების მხრიდან, ასევე უკვე უმრავლესობიდან წასული დეპუტატების მხრიდანაც. საინტერესოა ამ ყველაფერს რა გამოხმაურება აქვს თავად ევროპაში. თქვენი პოსტი ვნახეთ, სადაც გერმანიის პარლამენტარისთან ჰქონდათ შეხვედრა და ის საუბრობდა ხო თქვა როგორ უყურებს გერმანია საქართველოს მიმდინარე პროცესებს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია თუნდაც საფრანგეთი როგორ უყურებს საქართველოს გაწევრიანებას ამ შემთხვევაში ევროკავშირში, ბევრი არგუმენტებიც გავგვიგე, თუმცა გერმანიის ხედვა ძალიან საინტერესოა. ამ პროცესები როგორ არის აღქმული, უკვე გერმანიაში საინტერესოა და რას უნდა ველოდოთ, ველოდოთ თუნდა თუ არა მხარდაჭერას მათ მხრიდან? გერმანია საფრანგეთისგან განსხვავებით არ გესმით ჩემ? დიახ, გერმანია საფრანგეთისგან განსხვავებით არ მოიაზრება ევროსკეპტიკურ ბანაკში და ეს რა თქმა უნდა კარგია საქართველოსთვის და ასევე უკრაინისთვის და მოლდოვასთვის. რაც შეეხება როგორ უყურებენ საქართველოს, მათ საქართველოს აქვს გარკვეული გეოპოლიტიკური ღირებულება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის, რომ საქართველო კავკასიაში მდებარეობს სტრატეგიულ რეგიონში და ეს არის ყველაზე მოკლე გზა თუნდაც აზიური ბაზრისკენ, ახლო აღმოსავლეთისკენ, ასევე ენერგომატარებლების შემთხვევაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა. რაც შეეხება ზოგადად გერმანიის მხარდაჭერას, მხარდაჭერა არის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისკენ, თუმცა გერმანია ძალიან ასეთი პროცედურული ქვეყანაა, ამიტომ საქართველოს მოუწევს ყველა იმ პუნქტის შესრულება, რაც მას დაავალეს იმისათვის, რომ მას ჰქონდეს თქვა გერმანიის მხარდაჭერა ევროპული საბჭოს შემდეგ სტომაზე, ოდესაც გადაწყდება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. და ასევე ზოგადად ის პრობლემები, რაც საქართველოსია, არ არის გერმანიისთვის უცხო. მთელ რიგ აღმოსავლეთ ევროპულ და ბალკანურ ქვეყნებში იყო იგივე სახის პრობლემები გაწევრიანებამდე, ეს გაწევრიანების შემდეგაც, იგივე სლოვაკეთში, ბოსნია-ჰერცეგოვინაში, ალბანეთში და ასე შემდეგ. ზოგმა მეტნაკლებად წარმატებით გადალახა, ზოგმა დღემდე ვერ გადალახა, თუმცა არის წარმატებული ქვეყნების მაგალითებიც და ამიტომ საქართველოს ამ მაგალითებს მისდევს, მათგან გადმოიღებს თქვა საუკეთესო პრაქტიკებს, ეს დაეხმარება კანდიდატის სტატუსის უფრო სწრაფად მოპოვებაში და შემდეგ უფრო სწრაფად გაწევრიანებაში. გერმანიის მხარდაჭერა ზოგადად არის, თუმცა ეს მხარდაჭერა არის პირობებზე დამოკიდებული. თუ შეასრულებს საქართველოს პირობებს, არ იქნება პოლიტიკური გაჯანჯლება საკითხის და არ იქნება პოლიტიკური წინააღმდეგობა გერმანიის მხრიდან, იქნება პირიქით მხარდაჭერა. თუმცა პირობები შეუსრულებლობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნაკლები მხარდაჭერა იქნება. მადლობა ბიძინა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ევროპარლამენტარებმა აღნიშნეს, საქართველოს მთავრობას მიეცა დრო, რომ უფრო გულდასმით იმუშაონ პირობების და შესრულებაზე და რეფორმებზე. ვიმედოვნოთ, რომ ეს ასე იქნება. მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის და თემის მიმოხილვისთვის. ბიძინა ლებანიძე, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი.